Այգեստի, նովացիեբի, պինանսեբի, կապիտալի, պասեբի, կվիլիս ընտավարի էկոնոմիկ ուրի թենա, ստու մարդանորդատ, էկոնոմիքսի, ռադիո իմեդից պիրտապիր էթերշի։ Ra metodologiei titlului se axate cu eclistuis mișnovolan schoada scho maciune blepsrogum da gaum jobeste statisticuri monacem ebișegrovebis procesi da amagde statisticis mimart în dobaras cețlis inflaciis gaangarișebis metodologia și scanerului monacem ebis danergua statisticis gamuț oebi de samomavlo gegmebit rezgade cema și pirda perete și economic și studia și jurnaliste irma ebralize mușaobs gamar joba. Tot dahnesti în saxat ma samșaudzalis ganehlebuli statistica gamua cu echna irgoarum mesame quartal și sacartol și ulmușa Europis done istoriul minimumam de 15,6% შემცირდა. Oficialuri informații că ქვეყანაში უმუშევრად sul 250.700 ადამიანი ითვლება. Ეს წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 60.000-ით ნაკლებია. Ამ მონაცემებს ასთა სხვადასხვა ობა მოყვა გაჩნდა კითხვა რამდენად სანდოა სტატისტიკა მაშინ როცა ქვეყანაში გაცილებით მაღალია უმუშევრობის მაჩვენებელი. Საინტერესოა როგორ ითვლის აქ სტატი უმუშევრობის მაჩვენებელს და არა მარტო ამას ეკონომიკური ზრდა ინფლაცია არსებო მინიმუმი ინვესტიციები და ასე შემდეგ ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ სტატისტიკური მონაცემების რაც მნიშვნელოვანია ციტატა სანდო მონაცემები უმნიშვნელოვანესი ინსტრუმენტია სწორი გადაწყვეტილებების მისაღებად და ეფექტიანი პოლიტიკის შესამუშავებლად ამ ციტატის ავტორი საქსატის აღმასრულებელი დირექტორი გოგიტა თოდრაძია დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები სტუმარი ეკონომიკში გამარჯობათ ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ამ საკმაოდ მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით მე თქვენი ციტატა მოვიყვანე ჩემს შესავალში და ეს თქვენ თქვით სტატისტიკოსების დღე როცა მიულოცეთ მაშინ რამდენად სანდოა ქართული სტატისტიკა მოგესალმებით ისტორიკული კითხვით დავიწყებ ხართ და შემდეგ გავშალოთ დიახ ხენელს მაყურებელს მადლობა მოწვევისთვის რამდენად სანდოა ეს რეალურად ჩვენმა მომხარებლებმა უნდა გადაწყვიტოს. თუმცა ჩვენ ძალისხმევას არ ვიშურებთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად სანდო გავხადოთ ჩვენს მიერ წარმოებული თითოეული მონაცემი. ჩვენ ვამბობთ, რომ ხელმძღვანელობთ საერთაშორისო სტანდარტებით და ვიყენებთ საერთაშორისო აღიარებულ საუკეთესო პრაქტიკას. მაგრამ იმის რევიზიას და შემოწმებას თუ რამდენად სწორად მივყვებით ამ კურს და რამდენად შესაბამისობაშია ჩვენი ნათქვამი ჩვენს მიერ გადადგმულ ნაბიჯებთან ამის რევიზიას ახდენენ პერიოდულად საერთაშორისო ორგანიზაციები რომელიც გახლავთ გაერო ევროსტატი საერთაშორისო სავალუტო ფონდი და რა თქმა უნდა მათი შეფასების შედეგები რეპორტების სახით ხელმისაწვდომია ფართო საზოგადოებისთვის. დავიწყოთ უმუშევრობის მაჩვენებლებით, რომელიც ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა, ანუ ისტორიულ მინიმუმამდე არის შემცირებული უმუშევრობის დონე ოფიციალური სტატისტიკით. როგორ ითვლის აქ სტატი უმუშევრობის დონეს? ვიცით, რომ ახალი მეთოდოლოგია მუშაობს 2020 წლიდან. ჯერ დავიწყებ მიზეზებზე. ვისაუბრებ თუ რამგანა პირობა აღნიშნული მაჩვენებლის შემცირება დაახლოებით 3.18% პუნქტით. რომელიც ცოტა არ არის აშკარად. ცოტა არ არის, მაგრამ ამას აქვს მთელი რიგი მიზეზები. უპირველეს ყოვლისა, თუ დავაკვირდებით ტენდენციას გასული ერთი წლის წინა პერიოდს, ესე იგი, მნიშვნელოვნად შემცირდა ეკონომიკურად არააქტიური მოსახლეობის წილი და აქედან გარკვეული ნაწილი გადავიდა ეკონომიკურად აქტიურ მოსახლეობაში. დაახლოებით 52,000 კაცით გაიზარდა დაქირავებულთა რაოდენობა. დაახლოებით 25,000 კაცით გაიზარდა თვითდასაქმებულთა რაოდენობა. და პოსტპანდემიური პერიოდმა ხარ შეუწყო ხოლმე. ერთ-ერთი ესეც იყო, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ვსაუბრობ 2021 წლის მესამე კვარტალთან შედარებაზე. და 60,000 კაცით შემცირდა უმუშევართა რაოდენობა. ჩვენ ნიშოვანია გვახსოვდეს ერთი მომენტი. როდესაც ამ მაჩვენებლებს ვანგარიშობთ, ვიყენებთ არა რაღაც ეროვნულ მეთოდოლოგიას, არამედ საერთაშორისო სტანდარტებს, რომელიც შემოთავაზებულია შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ. ვინ განისაზღვრება, ვინ კვალიფიცირდება უმუშევრად აღნიშნული სტანდარტით? უმუშევარია პირი, რომელიც არ მუშაობდა გასული კვირის განმავლობაში ერთი საათითაც კი, იმავდროულად ეძებდა სამუშაოს და მზად იყო მუშაობის დასაწყებად მომდევნო თვის განმავლობაში. ანუ თუ ამ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს, მაშინ
ეს პირი ითვლება უმშევრად. Მაგალითად შეიძლება პირი არ მუშაობდეს, მაგრამ თუ ის არ ეძებს სამუშაოს, მაშინ ის არათუ უმშევრად ითვლება, არამედ გადადის ეკონომიკურად არააქტიური მოსახლეობის კატეგორიაში. Თქვით დასაქმებულები შედიან ამ მონაცემში. Თქვით დასაქმებულები, რა თქმა უნდა, შედიან. Თქვით დასაქმებულების წილი დასაქმებულთა საერთო რაოდენობაში დაახლოებით 32%-ია. Და თქვენ ახსენეთ, რომ ახალი სტანდარტი იქნა შემოღებული 2020 წლიდან და რაში მდგომარეობდა ეს. ესე იგი, თვით დასაქმებულად და აქედან გამომდინარე დასაქმებულად აღარ ითვლება ახალი სტანდარტის მიხედვით პირი, რომელიც მუშაობს საკუთარ მამულში, მოხავს გარკვეული ტიპის პროდუქცია და არ არის ბაზარზე ორიენტირებული. Ანუ ადრე ითვლებოდა ეს? Ადრე ითვლებოდა და არ არის ბაზარზე ორიენტირებული და ძირითადად მოიხმარს საკუთარი ბიზნესისთვის, საკუთარი ოჯახის გამოსაკვებად, ან პარტნერისთვის და ასე შემდეგ. Ну, აქედან გამომდინარე დაახლოებით 50%-ამდე იყო თვითდასაქმებულთა წილი, მთლიანად დასაქმებულთა რაოდენობაში და ახალ სტანდარტზე გადასვლით, ესე იგი ეს წილი შემცირდა დაახლოებით 32%-ამდე. Ანუ სახლში, რომელსაც დაუშვათ ბოსტანი აქვს და მოყავს ამ პირობითად ბოსტნეული და შემდეგ მიაქვს და ყიდის ბაზარში, ის უკვე თვითდასაქმებული. უმეტესად თუ აქ 34%-ში ასეთ ადამიანებზეა საუბარი? Რომელ 34%? თქვენ ხო 32%-ში უმშევთ წილი? Არა, არა, უმუშევრები არ არის 32%. ეს გახლავს თვითდასაქმებულთა რაოდენობა, მთლიანად დასაქმებულთა რაოდენობაში. ესე იგი, აქ შედიან პირები, რომლებსაც მოყავს გარკვეული სახის სოფლის მეურნეობის პროდუქცია და იქედან უმეტეს ნაწილს 50%-ზე მეტს რეალიზაციას ახდენს ბაზარზე. აქ შედიან მაგალითად ტაქსი მძღოლები, რომლებიც თვითდასაქმებულად ითვლებიან. Აქ შედიან კერძო რეპეტიტორები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. Ანუ ოფიციალურად ვინც არიღებს ხელფას, მაგრამ არის თვითდას აი ამ ადამიანებზეა საუბარი. ეს სამუშაო ძალას წარმოადგენს და გარკვეულ დოლარს ქმნის ეკონომიკაში. 32% და დანარჩენი უკვე სხვადასხვა. დანარჩენი გახლავთ დაქირავებულები, რომლებსაც დაერიცხათ ან მიეცათ ხელფასი. გასაგებია. რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას, როგორ ითვლის საქსტატი ეკონომიკურ ზრდას, როგორც მახსოვს, საუბარი იყო, მგონი აქაც გარკვეული ცვლილებები უნდა შესულიყო ეკონომიკური ზრდის გაანგარიშების მეთოდოლოგიაში, თუ არასწორად მახსოვს. ჩვენ 2019 წელს გადავედით ახალ სტანდარტზე, ну, რომელიც საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ იყო შემოთავაზებული. Და ზოგადად მინდა გითხრათ, რომ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი ჩვენ რამდენიმე მიმართულებით ვითვლით. ყოველთვიური ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლის განგარიშება მთლიანად ადმინისტრაციულ მონაცემთა წყაროებს ეფუძნება, კერძოდ დღგ-ის გადაწყვეტილ საწარმოთა ბრუნვის მონაცემებს, რომელიც გვაძლევს შესაძლებლობას დარგობრივი ანალიზით გავაკეთოთ, მაგრამ მაგალითად მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობაზე ვერ ვსაუბრობთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ ჩვენ კვარტალური და წლიური პერიოდულობით ვატარებთ ყველა ინსტიტუციურ სექტორში შესაბამის გამოკვლევებს და ის გვაძლევს შესაძლებლობას საკმაოდ სიღრმისეული ანალიზი გავაკეთოთ ამასთან დაკავშირებით. ეხა ნოემბრის, უბრალოდ ოქტომბრის ეკონომიკური ზრდა იქნება 30 ნოემბერს ოფიციალურად ცნობილი. რა თქმა უნდა, ეხა წინასწარ არ იტყვით და არც გთხოვთ ამის თქმას, მაგრამ არც გაქვთ, მაგრამ პრინციპში ცოტა დრო გადარჩა. ორნიშნა ეკონომიკური ზრდა იყო წინა თვეში. მივდივართ აქეთკენ, რომ წელი შეიძლება დავასრულოთ. აი, რას გაძლევთ? გაძლევთ თუ არა ამის თქმის საშუალებას, ის მონაცემები, რაც ახლა ხელთ გაქვთ თქვენ? გულისხმობ 11-10 თვის მონაცემებს პრინციპში. დიახ, მოკლედ ამ შემთხვევაში ჩვენ დამოკიდებული ვიქნებით ისევ და ისევ ადმინისტრაციულ წყაროზე. რამდენიმე დღეში უკვე მივიღებთ ინფორმაციას დღგ-ის განახლდა საზარუმთა ბრუნვების შესახებ და თუ ის მონაცემები იქნება მაღალი, ნუ შესაბამისად კვლავ შენარჩუნდება ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. წინასწარ ამაზე საუბარი არ შეგვიძლია სამწუხაროდ. არა იმის გამო, რომ რაღაც კონკრეტული დედლაინი გვაქვს, არამედ არ გვაქვს ფიზიკურად ჯერ მონაცემები. Და მაინც კიდევ ერთხელ განუმარტოთ მსმენელებს, ეკონომიკურ ზრდაში დღგ-ის გადამხდელ და ბრუნვა კიდე რა მონაცემები შედის და რა იძლევა ერთიან სურათს, საერთო სურათს? ესე იგი, ყოველთვიური ეკონომიკურ ზრდაზე როცა ვსაუბრობთ, ვეფუძნებით დღგ-ის გადამხდელ საწარმოთა ბრუნვებს, რა თქმა უნდა ვიღებთ ჩვენ ამ ნომინალურ ბრუნვებს და ვადეფლირებთ ჩვენ ინდექსებით. ანუ მსმენელისთვის რომ ადვილად აღსაქმელი იყოს, ფასთა სხვაობას, ფასთა გავლენას გამოურიცხავთ ამ დეფლირების პროცესის შედეგად. ანუ ეს გვაძლევს ჩვენ, როგორ შეიცვალა ეკონომიკა, გაიზარდა თუ შემცირდა საანგარიშო პერიოდში, რაღაც საბაზისო პერიოდთან შედარებით. რაც შეეხება ჩვენს კვლევებს,
კვარტალური კვლევებისას ჩვენ ვიკვლევთ ბიზნეს სექტორს, ვიკვლევთ არაფინანსური კორპორაციების სექტორს, ფინანსურ კორპორაციებს, ბანკები, სადაზო კომპანიები, სახელმწიფო მართველობა, შინამეურნეობების სექტორი და არაკომერციული ორგანიზაციები. Ну, მაგალითად, ფონდები, კავშირები, NGO-ები და ასე შემდეგ. Ესე იგი, ამ ყველა სექტორში შექმნილი დამატებული ღირებულება გაიანგარიშება, რომელიც პროდუქციის გამოშვებასა და შუალედურ მოხმარებას შორის სხვაობას წარმოადგენს, ამას ემატება კიდე გადასახადები, ნუ მეთოდოლოგია თუ გვაინტერესებს, და ახდება სუბსიდიები და ვიღებთ მთლიან შიდა პროდუქტს საბაზრო ფასებში. Ну, შესაბამისად, ეს ჩვენ გვაძლევს ეს კვლევა იმის შესაძლებლობას, რომ რეალური ზდის მაჩვენებლებიც განსაზღვროს და შევთავაზოთ სხვადასხვა წილში მოხარებას. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მაჩვენებელი, რომელიც ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად საერთოდ ეკონომიკური პოლიტიკის განსაზღვრის, არის ინფლაცია. Და ინფლაციასთან დაკავშირებით ვიცით, რომ ორნიშნა ეკონომიკური დაგვა კარგია, მაგრამ ასე უკვე ორნიშნა ინფლაცია. ხშირად გვესმის ხოლმე საუბარი, რომ ინფლაციის გაანგარიშების მეთოდოლოგია არის შესაძლებელი, იმიტომ რომ არის საუბარი, რომ თამბაქოს ჩათვლით თუ თამბაქოს გარეშე. ახლა როგორ ხდება ინფლაციის დათვლა და თქვენ როგორ მიგაჩნიათ, სწორად ითვლით დღეს? Და რეალურია ეს ციფრი, თუ უფრო მაღალი უნდა იყოს, ან უფრო დაბალი უნდა იყოს? Არა თუ ჩვენ მიგვაჩნია, რომ სწორად ითვლით, არამედ საერთაშორისო სავალუტო ფონდს მიაჩნია, რომ საქართველოს სწორად ითვლის. Gairos მიაჩნია, რომ სწორად ითვლის. Eurostat მიაჩნია, რომ სწორად ითვლის და უფრო მეტიც ჩვენ ამ მაჩვენებლის განგარიშებაში ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა ვარ და პირიქით საერთაშორისო სახელმძღვანელოებში შეხვდებით თქვენ ეს ჩანაწერს, რომ მაგალითად აიღეთ საქართველოს მაგალითი სხვადასხვა მონაცემთა წყაროების თუ რაღაც ტექნოლოგიების გამოყენების თვალსაზრისით. Როგორ ითვლით და ნუ ესე იგი პირველ რიგში ინფლაციის განგარიშების საფუძველს წარმოადგენს სამომხმარებლო კალათი. რომელშიც შედის რამდენი? რომელშიც შედის დაახლოებით 305 დასახელების საქონელი და მომსახურება და ეს ეფუძნება შინამეურნეობების კვლევებს, რომელიც ტარდება კვარტალში ერთხელ, ათეულობით 1000 შინამეურნეობის გამოკითხვის შედეგად. ესე იგი, თითოეულ საქონელს თუ მომსახურებას, რომელიც გახლავთ ამ სამომხმარებლო კალათაში, ენიჭება წონა. ანუ წონა რა არის? მასზე გაწეული ხარჯების წილი მთლიან სამომხმარებლო ხარჯებთან, ხო? Შემდეგ 6 დიდ ქალაქში ვაკვირდებით ამ სამომხმარებლო კალათის მიხედვით ამ საქონელსა და მომსახურებას. რატომ ამ 6 დიდ ქალაქში? Იმიტომ რომ ის ქალაქები, ის რეგიონები, რომლებიც წარმოდგენილია ამ ქალაქების სახით, თლიანი მოხმარების 86% აგენერირებენ. 6 ქალაქი, რა სა 6 მსხვილი ქალაქი, ანუ 86% აგენერირებენ. მაგალითად, თუ ვაკვირდებით ქუთაისში, ქუთაისი წარმოადგენს იმერეთის რეგიონს, თუ ვაკვირდებით ფოთი წარმოადგენს სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონს და ასე შემდეგ, ხო? და წარმოიდგინეთ ახლა თითოეულ ქალაქში ფასებზე დაკვირვება ხდება სხვადასხვა ადგილებზე, მაგალითად სუპერმარკეტებში, ჰიპერმარკეტებში, ბაზრებში, ბაზრობებში, სავაჭრო ობიექტებში, სავალუტო, ну, საგაზეთო ჯიხურებში და ასე შემდეგ. და ნახეთ, ინფლაცია, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, მაგალითად ინფლაცია წინა მონაცემებით არის, წინა თვის მონაცემებით 10.6%, ეს 10.6% წარმოადგენს 1800 ობიექტზე დაკვირვებული შეგროვებული 15500 ფასის საშუალო შეწონილ მონაცემებს. წარმოიდგინეთ, 1800 ობიექტზე ქვეყნის მასშტაბით ვაკვირდებით ფასებს და დაახლოებით მათი რაოდენობა არის 15500. ანუ ეს საკმაოდ ვალიდურია, რეპრეზენტატულია და ძალიან მაღალი საიმედოობით ხასიათდება. მაგრამ თუ ჩვენ გვაინტერესებს მაგალითად სხვადასხვა წრილი 12 კატეგორიას აერთიანებს ინფლაცია, მათ შორისაა სურსათი და უალკოჰოლო სასმელები, ჯანდაცვის სექტორი, ტრანსპორტის სექტორი. თუ დაუკვირდებით მაგალითად ბოლო დროს უფრო მეტად გაიზარდა მაგალითად ფასები სურსათსა და უალკოჰოლო სასმელებზე. მაგრამ არის, დიახ, და ამას ვაქვეყნებთ, ჩვენი რეპორტი მოიცავს ამასაც. კი, არის შედარება წლიური ინფლაცია და ასე შემდეგ. თუ 10.6-ია ძალიან ინფლაცია, შეიძლება 15 იყოს თუ 14.5 იყო სურსათისა და უალკოჰოლო 40%-ით იყო და ბევრიც ყოფილა, მაგალითად ზეთზე და რაღაც კონკრეტულ სასაქონლო ძრუზე შეიძლება იყოს პირიქით ინფლაცია, ან დეფლაციაც არის რაღაც კონკრეტულ, მაგალითად წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით საწვავის ფასები შემცირდა და ამან პირიქით მინუს ნიშში წაიყვანა ეს რაღაც კონკრეტული მიმართულება. ხო, აი ამ 305 დასახელება
გაახსენეთ თქვენ რომელიც ამ ინფლაციის კალთაში აქედან პროდუქტი რამდენი აი ესე რო 12 დასახელება თქვით ანუ უმეტესი წილი მაინც პირველადი მოხმარების პროდუქტებს უკავია თუ როგორ არის ეს აი როგორ შეარჩიეთ ეს სამსწორი და ამ 305 დასახელებაზე ამ შემთხვევაში პრეტენზია ინფლაციის განგარშების დროს ესე იგი ზოგადად ხდება შემოსავლებისა და ხარჯების კლასიფიცირება ანალიზი და ვისაც აქვს მაგალითად ყველაზე დიდი ზონა მოხმარებაში შესაბამისად ის წარმოადგენს სამომხმარებლო კალათის შემადგენელ ნაწილს. აქედან 305 დასახელებიდან ზოგადად დაახლოებით 32% მოდის სურსათსა და უალკოჰოლო სასმელებზე. ანუ წარმოიდგინეთ საკმაოდ საკმაოდ მაღალია სურსათისა და უალკოჰოლო სასმელების წილი. შესაბამისად თუ სასურსათო საქონელზე ფასები გაიზარდა უფრო მეტად, მას უფრო მეტი გავლენა ექნება კლიანი ინფლაციის მაჩვენებლის გაზრდაზე, ხო? ამ შემთხვევაში ორნიშნა ინფლაციის მაჩვენებელში მთავარი მაინც არის სურსათი. რა თქმა უნდა, სწორი მიგნება, რა თქმა უნდა. მთავარი არის. თუ განვიხილავ ჩვენ წილების მიხედვით ამას, დაახლოებით 5% პუნქტიანი წვლილი მოდის სურსათსა და უალკოჰოლო სასმელებზე, ასევე ჯანდაცვის სექტორზე. 5% 10.3-დან? დიახ, 5% პუნქტამდე დაახლოებით. დაახლოებით, ანუ წარმოიდგინეთ, ესე იგი ფასები თუ გაიზარდა უფრო მეტადაც სურსათისა და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფზე, გამომდინარე იქიდან, რომ მას სამომხმარებლო კალათაში შედარებით მაღალი წვლილი აქვს, მისი გავლენა ინფლაციის მაჩვენებლის ფორმირებას იქნება უფრო დიდი. და აი ამ სურსათის შემდეგ რა მოდის? ყველაზე მაგალითად. სურსათის შემდეგ მოდის ტრანსპორტის ჯგუფი, საწვავი, მგზავრობა, ნუ ბილეთის ღირებულება და მოდის ასევე მესამე ჯგუფი არის ჯანდაცვა. ჯანდაცვა ან თუ არ ვთები, ეს არის კომუნალური გადასახადები. რომ წარშეცვლილა. დიახ, კომუნალური გადასახადები, ბინის დაქირავების ღირებულება და ასე შემდეგ. ა ბინის დაქირავების ღირებულება შედის ამ ინფლაციის გასაზღვრის მაჩვენებელში. რომ წარმოიდგინოთ, ბინის დაქირავება სამხმარებლო ხარჯებში საკმაოდ დიდი ზონა აქვს, დამეთანხმებით ალბათ და შესაბამისად შედის აქ ყველაზე ხშირად მოხმარებადი საქონელი და მომსახურება აბსოლუტურად ყველაში. და კიდევ ერთი გამარტება ჩვენი მსმენელისთვის, მანუ პირობითად ნოემბერში, არა, ოქტომბერში წლიური ინფლაცია იყო 10.9%. ეს ნიშნავს, რომ ერთი წლის განმავლობაში ფასები ამდენი პროცენტით გაიზარდა. ეს ნიშნავს, რომ წინა წლის ოქტომბერთან შედარებით ფასები გაიზარდა კლიანად ამ სამომხმარებლო კალათის ამ სამომხმარებლო კალათის საშუალო ფასი გაიზარდა 10.9%. თორემ თუ ჩვენ გვაინტერესებს სურსათზე როგორ გაიზარდა, სურსათზე შეიძლება მეტად გაიზარდოს. პირიქით ტანსაცმელსა და ფეხსაცმელზე ზოგ შემთხვევაში შემცირებაც კი ფიქსირდება თუ დააკვირდებით. ანუ გარკვეული ფაზდაკლებების თუ ფაზდათმობების გამო, რომელსაც სხვადასხვა მაღაზია თუ საოჯრო ობიექტი ახორციელებს. სკანერული მონაცემების დანერგვას გეგმავთ ინფლაციის მაჩვენებელში და ამ საკითხთან დაკავშირებით იყო ბიზნესთან შეხვედრა. რას ნიშნავს ეს? ანუ ეს ნიშნავს, რომ თქვენს თანამშრომლებს გაუადვილდებათ შრომა, ადგილზე მისვლა არ მიუწევთ? ძალიან კარგი შეკითხვაა. ეს არის უკვე საერთაშორისო პრაქტიკა და თანამედროვე ტექნოლოგია. ესე იგი, როგორც გითხარით, დაახლოებით 1800 ობიექტზე ხდება 15500 ფასის შეგროვება, ხო? ჩვენი ამოცანა ითვალისწინებს მსხვილის ჰიპერმარკეტებიდან მივიღოთ მონაცემთა ბაზები, ანუ ისეთ სუპერმარკეტებზია საუბარი, რომელიც სკანერის გამოყენებით, შტრიხკოდების გამოყენებით აგენერირებს ყიდის პროდუქციას და იქნება გარკვეული ტიპის მონაცემთა ბაზა, ხო? ანუ ჩვენ წამოვიღებთ ამ მონაცემთა ბაზას და დავამუშავებთ და იქ ჩანს ყველაფერი, რა საქონელი და მომსახურება რა ფასად გაიყიდა. და ნუ შესაბამისად ეს იქნება გაცილებით უფრო სანდო იქნება ეს ინფორმაცია და უფრო ანუ ოპერატიულობას უსმევს ხას. ჩვენ გვიმსუბუქდება, ასე ვთქვათ, გარკვეული რესპონდენტზე დატვირთვა, ტვირთის შემსუბუქება ხდება, დროის მომენტი და მონაცემთა უფრო მაღალი ხარისხის უზრუნველყოფას გულისხმობს. ანუ ადგილზე მისვლა არ მოუწევს თქვენს თანამშრომლებს? ადგილზე მისვლას ოღონდ ყველგან არა, ეს მთლიანად ვერ ჩაანაცვლებს. რატომ? იმიტომ რომ სკანერის გამოყენებით ყველა არ ყიდის საქონელსა და მომსახურებას. ჩვენ ვაკვირდებით მაგალითად ბაზრებსაც, ბაზრობებსაც, საუბნის მაღაზიებსაც, რომელიც ისე ყიდის ამ პროდუქციას სკანერის შტრიხკოდის გარეშე, ხო? ამიტომ აქ საუბარია რამდენიმე ერთეულ მსხვილ სუპერმარკეტზე და ჰიპერმარკეტზე, რომელიც იქნება ერთ-ერთი მეთოდი. გარდა ამისა, კიდე ახალი ტექნოლოგია არსებობს, მაგალითად ვებგვერდიდან მონაცემთა ავტომატურად ჩამოტვირთვა, მაგალითად ვებსკრეპინგი, ესეთი ტერმინია.
რომელსაც ჩვენ უკვე მეორე წელია ვიყენებთ უძრავი ქონების ფასების ინდექსის გასაანგარიშებლად. მოგეხსენებათ, უძრავი ქონების ვებგვერდები, ასე ვთქვათ, გამოიყენება, დაგვირების ობიექტს წარმოადგენს, ალგორითმია სპეციალური შემუშავებული და ანუ ეს მონაცემები ავტომატურად ჩამოიტვირთება და წარმოადგენს საფუძველს ამ ინდექსების გასაანგარიშებლად. ინფლაცია ახსენეთ და აქვე საარსებო მინიმუმთან დაკავშირებითაც უნდა კითხოთ, ყოველთვიურად საარსებო მინიმუმი შრომისუნარიანი მამაკაცისთვის იზრდება უმნიშვნელოდ, მაგრამ მაინც იზრდება, ეს პირდაპირ კავშირშია ინფლაციასთან? ბუნებრივია, ეს პირდაპირ კავშირშია ინფლაციასთან, რა თქმა უნდა. Da, გავლენა ახდენს. Რაც უფრო მაღალია ინფლაციის მაჩვენებელი, ნუ შესაბამისად, ეხლა ეს სურსათისა და უალკოჰოლო სასმელების ნაწილი თუ იზრდება ფასები, ნუ ეს საარსებო მინიმუმის დაზე. Da, ახლა ბოლო მონაცემები შრომის უნარიანი, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ამდენი ლარია საჭირო იმისათვის, რომ ადამიანმა იცით რაშია საქმე. Საარსებო მინიმუმის ზოგადად საარსებო მინიმუმი ჩვენ გვინდა რომ გავაუქმოთ ეს მაჩვენებელი. Da, ჩავანაცვლოთ ის საერთაშორისო სტანდარტით. Ასე ვთქვათ, საარსებო მინიმუმი ისეთი მაჩვენებელია, რომელიც დღეს არავითარი დაგებვის და გადაწყვეტილების მიღების პროცესში არ გამოიყენება. Ანუ არსებობს რა თამაშობს? ის მომისმენთ თუ დავაგვირდებით საერთაშორისო პრაქტიკას, მხოლოდ პოსტსაბჭოთა სივრცეში იანგარიშება. Ისეთ ქვეყნებში, როგორიცა რუსეთი, ბელორუსი, მოლდოვა, ყაზახეთი, არის ნუ ერთ-ერთი მაგალითად ჩეხეთი რამდენადაც მახსოვს. Და ჩვენ გვინდა რომ აღნიშნული მაჩვენებელი საერთაშორისო ანალოგით ჩავანაცვლოთ, მაგალითად საერთაშორისო სიღარიბის ზღვარი, რომელსაც საფუძვლად უდევს საარსებო მინიმუმისგან განსხვავებით მსოფლიო ბანკის მეთოდოლოგია, ხოლო საარსებო მინიმუმის მეთოდოლოგია ერთ დროს შემუშავდა თუ არ ვთქვი 1980-იან წლებში და ეფუძნება ანუ ჯანდაცვის მინისტრის მიერ 2003 წელს, ასე ვთქვათ. Ანუ საბჭოური გადმონაშთი არ არის ეს? რა თქმა უნდა, საბჭოური გადმონაშთია საარსებო მინიმუმი, არავითარი დაგებვის და გადაწყვეტილების მიღების პროცესში არ იღებს მონაწილეობას და ანუ პრაქტიკულად ჩვენ მიმართულია. სიღარიბის მაჩვენებელს ხო ისედაც იცვლის? სიღარიბის მაჩვენებელს ვითვლი და მას საფუძვლად უდევს მსოფლიო ბანკის მეთოდოლოგია, მაგრამ საარსებო მინიმუმის მეთოდოლოგია რეგულირდება კანონით საარსებო მინიმუმის შესახებ. არც ერთი სხვა მეთოდოლოგია არ რეგულირდება კანონით. და ეს რეგულირდება ერთადერთი მაჩვენებელია, რომელიც კანონში არის გაწერილი, რომ ეს მეთოდოლოგია ამის განგარიშების როგორ უნდა იყოს. შესაძლოა კანონში შევიდეს ცვლილებები გაუქმების მოთხოვნით, თუ როგორ იქნება? იცით რაშია საქმე? კანონშია შესაბამისად საკანონმდებლო ცვლილება ჭირდება და ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს საკონსტიტუციო ცვლილებასაც მოითხოვს, რადგანაც კონსტიტუციაში არის ნახსენები რამდენადაც მახსოვს. ანუ ძალიან ისეთ სერიოზული პრობლემაა. ეს თან ამ კანონში არის ესეთი ჩანაწერი. კანონი სტატისტიკაში. კანონი არ არის. კანონი საარსებო მინიმუმის განგარიშების წესის შესახებ. სამკე კანონი არსებობს. სამკე კანონი არსებობს, რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს და იქ წერი ესეთი რაღაც, რომ მეთოდოლოგიის დამტკიცება ხდება მთავრობის მიერ და მის ცვლილების ინიცირება შეუძლია საქს და ჯანდაცვის სამინისტროს, ფინანსთა სამინისტროს და ეკონომიკის სამინისტროს ერთობლივად. ჩვენ გვაქვს სამუშაო შეხვედრები ყველა ამ ჩამოთვლილ სამინისტროებთან და ჩვენ თანხმდებით იმაზე, რომ აღნიშნული მაჩვენებელი რაღაც დროში უნდა ჩავანაცვლოთ საერთაშორისო ინდიკატორით, რომელსაც საფუძვლად უდევს არა ეროვნული, არამედ საერთაშორისო აღიარებული სტანდარტი და პრაქტიკა. რაღაც დროში, ანუ ეს შეიძლება ხვალ არ მოხდეს? ანუ პირამიდათი ცხი მოკლევადიან პერსპექტივაზე საუბრობთ? რა თქმა უნდა, მოკლევადიან პერსპექტივაზე საუბრობთ, მაგრამ ეხლა ხვალ ვერ მოხდება ეს. არა, პირობითად ხვალ ვიძახი, ანუ მოკლე პერიოდს გულის მაგაში ხვალ ვერ მოხდება, იმიტომ რომ ეს მხოლოდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული და ეს საკანონმდებლო ცვლილებებსაც საჭიროებს. თქვენ უნდა წარადგინოთ ინიციატივა, თუ მთავრობა იქნება ინიციატორი? Ну, ჩვენ ინიცირების უფლება არ გვაქვს. მზადების პროცესშია უკვე ეს გამოკვლევა, მაგრამ ჩვენ ჩართული ვიქნებით ამ პროექტში. კარგი, ციხარების ზღვარი ძალიან საინტერესოა, შეხოთაშურს არსად არ გითქვამ, თქვენ მგონი პირველად გავიგე ეს, იყო საუბარი თუ არა? მითქვამს რამდენიმე ადგილზე ეთერში. ხო, ну, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის სიახლეა სიგარების ზღვართან დაკავშირებით უნდა კითხოთ, ამასაც არაერთხელ მოყვა აჟიოტაჟი. სიგარების დონეს ალბათ. დონეს, ხო, სიგარების დონის განსაზღვრას, აქაც იყო კითხვები სანდოობასთან დაკავშირებით. ასევე ბოლო პერიოდში გვახსოვს, რომ გაიზარდა მაჩვენებელი, ვინც იღებს ამ შემწეობებს და იქ საუბარი იყო, რომ საქართველოს მოსახლეობის უმეტესობა სიგარების ზღვარს მიღმა. ხო, ზღვარს მიღმა, მაშინ როდესაც ვაცხადებთ, რომ ქვეყანაში დავშვათ მაღალი ეკონომიკური ზრდა და ასე შემდეგ. ანუ ამ სიგარების მაჩვენებელს როგორ ითვლის საქსტატი და ბოლო ინფორმაცია? Ну, თлад ვერ გავიზიარებ იმ პათოს, რომ უმეტესობა ამ სიგარების ზღვარს ქვემოთ ცხოვრობს.
ახლობით 20%-ზე ნაკლებია სიყარიბის ზვარს ქვემოთ ყოფი მოსახლეობის წილი. ანუ ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც შემწეობას იღებენ სახელმწიფოსგან. არა, ეს შემწეობა სხვა არის. შემწეობა სხვა არის. Ну, ეს უკვე ადმინისტრაციულ მონაცემთა წყაროდან შეგიძლია გამოითხოვოთ და მიიღოთ ეს ინფორმაცია. Ну, ეს ჯანდაცვის სამინისტროს აქვს აღნიშნული ინფორმაცია. Მაგრამ ჩვენ ვითვლით ამ შემთხვევაში აბსოლუტური სიღარიბის დონეს და ფარდობითი სიღარიბის მაჩვენებლებს სოფლიო ბანკის მიერ შემუშავებული მეთოდოლოგიით. Ну, არამხოლოდ ჩვენ, არამედ მთელი სოფლიო ამ მეთოდოლოგიით ხელმძღვანელობს. Ანუ ჯერ განისაზღვრება რაღაც კონკრეტული სიღარიბის ზღვარი, ანუ რასაც ხარჯავს მაგალითად რიგით მომხარებელი და იმის ქვევით, ვინც იმყოფება, შესაბამისად ის წარმოადგენს სიღარიბის აბსოლუტურ ზღვარს. Ну, კონკრეტულად ხლა არ მახსოვს რამდენია ზღვარი, მაგრამ ზუსტად გეუბნებით რა. თვეში თუ თვეში? არა, თვეზეა საუბარი. Თვეზეა საუბარი. არსებობს ასევე საერთაშორისო სიღარიბის ზღვრებიც, თუ გახსოვთ. მსოფლიო ბანკს აქვს ეს შემოთავაზებული ქვეყნებისთვის, მაგალითად დღეში პირი, რომელიც 1.9 დოლარზე ნაკლებს ხარჯავს, ეს არის უგიდურესი სიღარიბე, არის მაგალითად 3 დოლარამდე ასევე და არის ნუ შედარებით მაღალი ზღვარი პიროვნებები, რომლებიც ხარჯავენ 5.9 დოლარზე ნაკლებს. Ეს გახლავთ საერთაშორისო სიღარიბის ზღვრები, მაგალითად დღიური ჩვენთან ამ ზღვრებით ითვლით. არ მაგ რა თქმა უნდა მაგასაც ვითვლით. მაგ მაჩვენებლებსაც ვითვლით და ჩვენს ვებგვერდზე მაგით დათვლილი სიღარიბის ზღვრებიც რა თქმა უნდა არის. Da, ცოტა დრო გჩება ინვესტიციებთან დაკავშირებითაც უნდა გკითხოთ, აქაც საერთაშორისო სტანდარტების მეთოდოლოგიაზე საუბარი, თუ ისევ ძველი შემორჩენილი. ერთადერთი, არაფერი არ არის შემორჩენილი, ერთადერთი. Ну, არსებო მინიმუმი აღმოჩნდა, რომ შემორჩენილი ძველი. Ну, აკი არ აღმოჩნდა, ჩვენ ვამბობთ, მაგრამ თქვენ კი არ აღმოგიჩენია, ჩვენ ვამბობთ. ხო, თქვენ კი ამბობთ, მაგრამ ეხა ჩემთვის ამ შემთხვევაში აღმოჩენა იყო და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ჩვენ მაგას ყოველთვის ვამბობთ, რომ ერთადერთი მეთოდოლოგია, რომელიც საერთაშორისო სტანდარტს არ ეფუძნება, გახლავთ საარსებო მინიმუმი და იმიტომ არ ეფუძნება, რომ არ არსებობს საერთაშორისო სტანდარტი. არ არსებობს. ის მეთოდოლოგიები, რომლებსაც იყენებენ, მაგალითად, სხვა ქვეყნებიც ის პოსტსაბჭოთა სივრცეში, ისინი ის კი ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავდებიან. ანუ საერთიანი მიდგომა არ აქვს არც ერთ ქვეყანას ამ მაჩვენებლის განგარიშებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, FTI-ს არაფერში არ გჭირდება, მაგრამ ამას FTI-ს რაც შეეხება, FTI-ს რაც შეეხება პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მაჩვენებლებს, რა თქმა უნდა, ესეც საერთაშორისო სტანდარტებს OECD-ს და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ შემუშავებულ რეკომენდაციას ეფუძნება. რა შემთხვევაში ითვლება ინვესტიცია ინვესტიციად? ანუ რა უნდა როგორი მეთოდოლოგიით ანგარიშობთ ამას? რომელიც ასაქმებს ამდენ ადამიანს თუ ამდენ როგორ ხდება. ანუ პირდაპირია ინვესტორი, რომელიც ფლობს იმ კომპანიაში 10%-ზე მეტ სტილს და ნუ მასთან დაკავშირებული ნებისმიერ საკის ოპერაცია, ნუ ეს იქნება სესხის აღება, ეს იქნება აქციების წილის გაზრდა თუ რეინვესტიცია, ეს უკვე დადებითი წვლილი შემტანია ინვესტიციების მოცულობაში. Ну, ბოლო პერიოდში აღნიშნული მაჩვენებლები საკმაოდ მზარდია, მოგეხსენებათ 2021 წლის მონაცემებით დაახლოებით 1.251 მილიონი იყო, რამდენადაც მახსოვს. ასევე ორჯერ გაიზარდა 2022 წლის მონაცემები წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით და 922-920 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა. გასაგებია და ბოლოს ისე სანდოობაზე მინდა კითხოთ და პრაქტიკაში ვასრულებთ გადაცემას და გარკვეულწილად რომ შევაჯამოთ. თქვენ საუბრიდან გამომდინარე მე დამჩაშ თავშდელება რომ ბოლო პერიოდში საქსტაში ძალიან ბევრი რამ მოხდა იმისათვის რომ რაღაც საერთაშორისო რაღაც კი არა და ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო სტანდარტებთან სტანდარტებით დავითვალოთ ის თავარი მაჩვენებელი რაც განსაზღვრავს შემდეგ ქვეყნის ეკონომიკურ პოლიტიკას და არამარტო ეკონომიკურ პოლიტიკას. რა შეგვიძლიათ გითხრათ და ასევე უთხრათ თქვენს ოპონენტებს იგივე სანდოობასთან დაკავშირებით და თუ არის დღის წესრიგში სამომავლოდ რაიმე ესეთი მნიშვნელოვანი პროექტი, საარსებო მინიმუმს აღარ გულისხმობ სხვა მნიშვნელოვან პროექტებს, რომ გითხრათ და გაგვეხელოთ. ზოგადად თუ ჩვენს სამომავლო გეგმებს, მათ შორის ჩვენს გრძელვადიან სტრატეგიას გადავხედავთ, ნახავთ რომ ჩვენი გეგმა ითვალისწინებს მაგალითად მონაცემთა ხარისხის გაუმჯობესებას, ადმინისტრაციულ მონაცემთა მაქსიმალურად გამოყენებას და მეტ ინვესტირებას ინფორმაციული ტექნოლოგიების განვითარებაში. ჩვენ მომდენო წლების და მიმდინარე წლების განმავლობაში დაგეგმილი გვაქვს კიდევ უფრო მეტი ახალი სტანდარტის შექმნა.
მონაცემთა ალტერნატიული წყაროების გამოყენების შესაძლებლობების შეფასება და მაქსიმალურად დეტალური კვლევების ჩატარება, რაც იქნება საფუძველი იმისა, რომ ვაწარმოოთ და შევთავაზოთ მომხმარებელს უფრო მეტად დისაგრეგირებული მონაცემები. Tu გადავხედავთ სტატისტიკას, მომხმარებელთა სტატისტიკას, ბოლო პერიოდში მზარდია მათი მხრიდან მოთხოვნა სხვადასხვა სახის ინფორმაციაზე. Აი მაგალითად, ჩვენი ვებგვერდის მომხმარებელთა რაოდენობა გაიზარდა. Რა თქმა უნდა, აი 741000 იყო გასული წლის განმავლობაში და აღნიშნული მაჩვენებელი საშუალოდ წლიდან წლამდე დაახლოებით 10-11% იზრდება. Ეს კარგია, ჩვენ რა თქმა უნდა მიმართული ვართ იქეთკენ, რომ ვაწარმოოთ მოხმარებელთა საჭიროებებზე დაფუძნებული მაღალი ხარისხის სტატისტიკა და ბიზნეს სახსტატი მთავარი სახელმძღვანელოა. დიახ, და კარგია ის, რომ რა თქმა უნდა, კარგია, მივესალმებით, რადგანაც ბიზნესი ჩვენი არა მხოლოდ ინფორმაციის მოხმარებელი, არამედ რესპონდენტიც გახლავდა, როდესაც ის დაინტერესებულია მოხმარებით, იმითაც ინტერესდება, რომ მაქსიმალურად მაღალი ხარისხის ის ნედლი ინფორმაცია წარმოგვიდგინონ ჩვენ. ასევე ინვესტორებისთვისაც მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, მედია დამეთახმებით ალბათ, ერთ-ერთი მთავარი მოხმარებელია სამეცნიერო წრე, სტუდენტები, ფიზიკური პირებიც მათ შორის. ჩვენ რეგულარულად ვახტენთ. Ანუ თქვენ ამბობთ ახლა, რომ დობის ხარისხი უფრო გაზრდილია, ვიდრე ეს იყო ბავშვობაში. დობის ხარისხი, რა თქმა უნდა, გაზრდილია. Ჩვენ მოხმარებელთა კმაყოფილების დონესაც, დონის გამოკლევასაც ვატარებთ. ყოველთვიურადაც ვაკვირდებით ამას, ასე ვთქვათ, ჩვენი ვებგვერდის მეშვეობით და რამდენიმე წელიწადში ერთხელ ვატარებთ სიღრმისეულ გამოკვლევას, რომელიც რამდენიმე 1000 რესპონდენტის გამოკითხვის შედეგს წარმოადგენს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები მინდა გისურვოთ. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის აღმასრულებელი დირექტორი გოგიტა თოდრაძე იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრით დაბრუნდებით. მადლობა. დიდი მადლობა.